იმერლიშვილი ლების ოჯახი დახმარებას ითხოვს 8 წლის ნიკა სამშობერო ტრამვის შემდეგ ცერებრალური დამბლა განუვითარდა 8 თვის წინ კი მას ავთვისებიანი სიმსივნი აღმოჩნდა ქიმიოთერაპიის 6 კურსის ჩატარების შემდეგ ბავშვის მდგომარეობა აშკარად გაუმჯობესდა და დაავადების საბოლოოდ აღმოსაკვეთად საჭიროა სასწრაფო ჩატარდეს ლაზერული დასხვება რომელიც 5600 ლარი ჯდება ოჯახს ესთან ხა არ გააჩნია და დახმარებას ხალხისგან ითხოვს პატარა ნიკოლოზის დახმარების მსურველებს სახის რადარიც ხო შეუძლიათ პროგრედით ბანკში მისახელზე გახსნელ ანგარიშს და მეჩდებულ ნომერზე დარეკვით სარეზღერებულობა 1 ლარია. ბავშვი ჭირდება დასხივება აუცილებლად ერთ კვირაში. ეს თანხა შეადგენს 5600 ლარს. იმის გამო რომ ჩემი მეუღლე არ მუშაობს და ჩვენ საავადმყოფოში ვართ ეხლაც კიდევ, საავადმყოფო სასტუმროში, თანხა ვერ მოვიძიეთ. თუ ვინმეს არ ვიცი ღმერთო დიდებულო იქნებ ვიღაცას გაუჩნდეს სურვილი რომ ამ ბავშვს თითო ლარი მაინც გადმოურიცხოს რომ დასხივდეს რომ ბავშვის მკურნალობამ შედეგი გამოიღოს